ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ საქართველოს ფრენბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ირაკლი ჩაჩუა. შემოგვიერთით 240 91 92 240 92 92 კითხვას და მოსაზრებას ჩვენს ვებგვერდზე ველით. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ირაკლი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ 2017 წლის შეფასებაც უკვე შესაძლებელია, 1 დეკემბერია და ძალიან ცოტა დრო რჩება წლის დასრულებამდე. მოდით თავდაპირველად წლევანდელ მონაგარზე ვთქვათ და წელს განხორციელებულ პროექტებზე რამდენად კმაყოფილი ხართ და შედეგი რამდენად მისაღებია ჩვენთვის? მოგესალმებით ელენე, მოგესალმები თქვენს მწვენელს. ესე იგი 2017 წელი დახუნძული იყო ბევრი საერთაშორისო შეჯიბრებით. ესე იგი პირველად მოყვებით იმას, რომ ძირითადი ჩვენი მიზანი იყო, რომ ევროპის ჩემპიონატისათვის, რომელიც ჩატარდა სექტემბრის თვეში, მომზადებული იყო სათანადო დონეზე ჩვენი ქალთა ნაკრები. ამისათვის ჩვენ მზადება დავიწყეთ მაისის თვეში. შეიკრიბა გუნდი, ახლა ლეგიონერები ჩამოვიდნენ და ისინი მათმა გაიარეს შეკრება. და მაისის ბოლოდან უკვე მათ მიიღეს მონაწილეობა ევროპის მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ტურნირში. აქ იყო პირველი განაცხადი, ეს შესარჩევი ტურნირი ჩვენთვის იყო მოსამზადებელი თამაშები ევროლიგისათვის, რომელიც ივნისში ჩატარდა შემდგომ. ევროპის მსოფლიო შესარჩევზე ჩვენმა გუნდმა ითამაშა, ახალი შეკრებილი იყო, იქ იყო ესეთი გრანდები, როგორც არის მაგალითად რუსეთის ნაკრები, ბელგიის ნაკრები იყო წარმოდგენილი, ხორვატიის ნაკრები, რომელთაც თამაშმა შემდგომ ჩვენ გაგვიადვილა მათთან თამაში უკვე ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე და ესენი ჩვენ წავაგეთ თამაშები, მაგრამ ჩვენი ახალგაზრდა გუნდისათვის ეს იყო კარგი გაკვეთილი. ხოლო შემდგომ იყო უკვე ევროლიგაზე ჩვენ ქვეჯგუფში იყო საფრანგეთის, ხორვატიისა და მონტენეგროს გუნდები, მათ პარტიები იყო მოგებული აქა, უკვე მოგებულ პარტიებზე საუბრობ ჩვენ და წავაგეთ ესე, მაგრამ ერთი ნაბიჯით უკვე კიდევ აიწია ჩვენმა გუნდმა. შემდეგ იყო ამ გუნდის ორი გასვლა პოლონეთში, სადაც უკვე ჩვენი გუნდი უგებს ამხანაგურ თამაშებში პოლონეთის პირველი დივიზიონის გუნდებს და ბელორუსიის ერთი საპრიზო ადგილის გასულ გუნდს. ეს უკვე რა თქმა უნდა შედეგი იყო და შემდგომ ჩვენმა გუნდმა გაიარა შეკრება და მოვიდა უკვე 2017 წლის 22 სექტემბერი, სადაც დაიწყო უკვე ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპი. ესე იგი ჩვენი გუნდის სტრატეგია იყო მწვრთნელებთან ერთად გავიარეთ ეს, რომ ჩვენთან ძალიან ძლიერი იყო იტალიის გუნდი, იტალიის ნაკრები, რომელიც იყო მოქმედი ევროპის ჩემპიონი. პირველი თამაში იყო იტალიის ნაკრებთან, ხოლო მეორე თამაში იყო ხორვატიის ნაკრებთან. ხორვატიის ნაკრებთან ჩვენ მანამდე ერთი სეტი მოგებული ჰქონდა ხორვატიაში და იმეც ვიქონიებდით, რომ შევძლებდით ამ ბარიერის გადალახვას. მაგრამ მოხდა ისე, რომ 2-0 როდესაც ვაგებდით ხორვატიის ნაკრებთან, შემდეგ მოვიგეთ სეტი და მეოთხე სეტში გამოუცდელობის გამო, ვაღიარებ რომ გამოუცდელობის გამო, იმიტომ რომ ჩვენი გოგონები არიან 18-19 წლის გოგონები არიან, საშუალო ასაკი არის 20 წელიწადი თითქმის რა და ძირითადი ბირთვი არის 18-19 წლის, მათ სათანადო წინააღმდეგობა გაუწიეს, მაგრამ გამოუცდელობის გამო აჯობა გამოცდილმა ხორვატიის ნაკრებმა, თორემ ჩვენ შანსი ჰქონდა რომ გადავსულიყავით შემდგომ ეტაპზე.
ნუ შემდეგ იყო ოქტომბრის თვეში ჩატარდა ბათუმში უკვე ტრადიციულად ტარდება უკვე აღმოსავლეთ ევროპის ზონალური ასოციაციის ჩემპიონატი საპლიაჟო ფრენბურთში, სადაც ჩვენმა გოგონებმა დაიკავეს მე-5-მე-6 ადგილი გაიყვეს და ბიჭების სხვათა შორის პირველად იყო წარდგენილი ახალგაზრდა წყვილი, 17-18 წლის ბიჭები, 18 და 21 წლის ბიჭი არის წარდგენილი, ნუ ჩემი შვილი თამაშობს ჩაჩუა და ერთი კიდე მგუნიავა, რომელმაც სათანადო წინააღმდეგობა გაუწიეს უკვე რუსეთის ახალგაზრდულ ნაკრებს რა. ასე რომ ნენელა წინსვლა არის საერთაშორისო შეჯიბრებებზე ისაუბრეთ და ნუ წინსვლა არის, ამას აღნიშნავენ თვითონ სპეციალისტები. ეხლა მე თვითონ ორგანიზებაზე რა თქმა უნდა შემდგომში ვილაპარაკებთ, მაგრამ ტურნირის ახლა ევროპის ჩემპიონატს, მაგრამ ახლა მე მინდა აღნიშნო რომ გინდა ვინც იყვნენ ჩამოსული სპეციალისტები, ანუ მენეჯერები იყვნენ ჩამოსული თურქეთიდან, პოლონეთიდან, იტალიიდან, რომ გუნდებს ახდენენ და ისა ყველა მაგნიშნა საქართველოს ნაკრების წინსვლა. თქვენ უკვე ხართ დიდ ფრენბურთში მოს ყველა აბსოლუტურად აღნიშნა რა. იმიტომ რომ ხორვატიის ნაკრები რომელიც არის გრანდი და ეთამაშები თანაბარ და ბელორუსის ნაკრებს უკვე ეშინია მეორე დღეს თამაში და აღიარეს რომ ეშინოდა და ჩვენი გოგონები წაგებული მაგრამ თამაში მე ვერ გაიხსენ თორე იყო შანსი მაგალითად ბელორუსის ნაკრებთან. აი ეს უკვე რო ეშინია ჩვენ ეს უკვე არის ის რომ ჩვენ წარმოვადგენ ძალას. უკვე წარმოვადგენ ძალას და რომ გაგვიწიონ სათანადო წინააღმდეგობა გუნდებს. ასე რომ ჩვენი გუნდი ქალთა ნაკრებზე მაქვს, ეს არის მომავლის გუნდი, რომელმაც მაგალითად უნდა ითამაშოს ფრენბურთი თამაშდება მაგალითად 22-23 წლის როდესაც ჩვენ გუნდს აქვს იმის შანსი, რომ ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპზე შემდგომში გავიდეს თვითონ, არა როგორც მასპინძელი. ბატონო ირაკლი, როგორ თვლით რის ხარჯზე მოხდა ამ გოგონების თქვათ ესეთი სწრაფი ტემპით ზრდა, იმიტომ რომ თუ კი გადავხედავთ იგივე როგორც თავად ბრძანეთ უცხოელების და სპეციალისტების შეფასებას საკმაოდ სწრაფად განვითარდა ეს ნაკრები. კი, ესე იგი მოგახსენებთ მაგასაც, იმიტომ რომ ეს არის 2015 წლის ევროპის ახალგაზრდულ თამაშებზე რომ მიიღეს მონაწილეობა ის გოგონები არიან ძირითადად ეს არის 1998 წელს დაბადებული 99 წელს დაბადებული გოგონები ძირითადად რომლებიც წარმოადგენენ ძირითად ბირთვს ნაკრებს და რომელიც არის ჩვენი მომავალი. აი იქიდან არის სწორი მიდგომა, აი 2015 წლის მოსამზადებელი ეტაპების და ახლა უკვე, როდესაც ისინი ახალგაზრდებიდან უკვე კი რთულია მათთვის რომ ეთამაშებიან ისინი მაგალითად 30, 32, 34 წლის ქალებს ეთამაშებიან 18 წლის, 19 წლის ბავშვები რთულია, მაგრამ ეს გარდამავალი პერიოდი აუცილებლად უნდა გაიაროს იმ გუნდმა, რომელსაც აქვს მიზანი. ჩვენ მიზანი გვაქვს ის რომ ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე შემდგომში რომელიც კენჭიცხა მოხდა უკვე და ყველაზე ძლიერი გუნდი ჩვენი ხავს საფრანგეთი პორტუგალია და დანია არის ჩვენ ჯგუფში უკვე ჩვენ ფიქრობთ რომ პირველი ადგილი ავიღოთ ჩვენ ჯგუფში რომ გავიდეთ შემდგომ ეტაპზე და ეს არის არ არის ილუზია და არ არის ტყუილა ნათქვამი სიტყვები რა იმიტომ რომ საფრანგეთთან ჩვენ ათამაშები კი გვაქვს წაგებული მაგრამ 23-ზე და 22-ზე და ის გუნდი არ არის როდესაც ჩვენ ვეთამაშეთ ჩვენი გუნდი უკვე უფრო გამოცდილი იქნება გაისად ხოლო საფრანგეთის გუნდი კიდევ ისევ ის გუნდი იქნება რა რომელიც თამაშობს უკვე წლების განმავლობაში ერთად აი რის ხარჯზე მოხდა ბატონო ირაკლი ამჯერად თქვენ როგორც თქვა სპეციალისტ მინდა გკითხოთ რომ აი დღეს ქალბატონები 34-35 წლის ასაკში ისე თამაშობენ ფრენბურთს და ფაქტიურად ისეთი აქტიურები არიან. ანუ და წლების წინ ეს ცოტა წარმოუდგენელი იყო. კი, მე მოგახსენებთ მაგალითად მე როდესაც სპორტსმენი ვიყავი, მაგალითად კაცების მაქსიმალური, ну, ისეთ 1-2 სპორტსმენი თუ იყო, რომელიც 33-34 წელს მია. ეს არის ფინანსებთან ყველაფერი დაკავშირებული რა. ადრე არ იყო ფინანსები მაგალითად, ახლა არის კოლოსალური თანხები ახლა მე მინდა გითხრათ რომ მილიონიანი კონტრაქტები წამოვიდა წელიწადში ევროპაში სპორტსმენების რა ნუ ეს ერთეულია მაგრამ 500,000 და 600,000-იანი კონტრაქტები ძალიან ბევრია. როდესაც ესე თანხა შოულობდა, როდესაც გააკეთე ის შანსი რომ იშოვო, ამიტომ იზრდება ამ სპორტსმენების წლოვანებაც. იმიტომ რომ ადრე ქალები ამთავრებდნენ დაახლოებით 27-28 წლის ასაკში, ხოლო მამაკაცები 30-31 წლის ასაკში და ხოლო ახლა მამაკაცები там 27-28 წლის ასაკში 40 წლის მოთამაშეებიც არიან კიდევ, ვისაც თამაში შეუძლია და მე მქონდა ბედნიერება ახლა 16-ში იმაში ვიყავი, მოსკოვში ვიყავი და პაპი რომელიც ლეგენდარული პაპი რომელსაც კიდე შეუძლია თამაში და არ უთვენს გული ოლიმპიადა აქვს მოგებული კაც და რომ არ უთვენს გუნდი და კიდე უნდა თამაში რა.
არის ესეთი აი წეწუხინი მაგალითად 44 წელს და კიდე თამაშობს, რომელმაც ლონდონში მაგალითად 5 წლის წინ მან გახადა ფაქტიურად რუსეთის ნაკრები სოიეგი ოლიმპიური ჩემპიონი. ნუ არის ესეთი არის ტიპაჟები, რომლებიც მაგალითად დიდი ხანი თამაშობენ, მაგრამ მამაკაცთა და ქალთა ასაკი სათამაშო აიწია. ეს არის ყველაფერი ფინანსებთან დაკავშირებული. ჩვენ დროს მაგალითად ესეთი ფინანსებს წარმოუდგენელი იყო, ხოლო ეხლა არის რომ რავი სპორტს თამაშობ, ფინანსურად უზრუნველყოფილი ყოფილი ისე რომ მთელი ცხოვრება უზრუნველყოფილი იქნება და ამიტომ არ ასწენენ ისინი თუ აქ მაგ საშუალება რომ ითამაშონ, თამაშობენ რა. ნუ ირაკლი, დღეს არის თქვათ ჩვენს მოზარდებში ეს პოტენციალი რომ გახდნენ ესეთი წარმატებული ლეგიონერები და უკვე დიდი ტრანსფერი მათზეც განხორციელდეს, ანუ ფინანსურ თქვათ ტრანსფერს გულისხმობ. ნუ ეხლა როგორ არის, ეხლა მე რო ვლაპარაკობ მილიონიან და გინდა 500.000-იან და 600.000-იანი მოთამაშეები, ახლა დღესდღეობით ესეთი მოთამაშეებს შეჯერობით მე ვერ ვიყურებ ჩვენი მასში. მაგრამ არიან საშუალო რომელსაც შეუძლიათ მაგალითად 50.000-დან 100.000-იან 150.000-მდე მათმა კარგი ვაჯის შემთხვევაში ნუ 1-3-4 წლის მერე გახდნენ ესეთი სპორტსმენები, იმიტომ რომ ახლა ფრენბურთში ყველას ახალგაზრდა მოთამაშეს მაინც უფრთხიან, იმიტომ რომ გამოცდილი უნდათ მაინც, იმიტომ რომ ფრენბურთი მოგეხსენებათ ფსიქოლოგიაა, წამის მიასედი გაქვს ბურთთან შეხება და ეს არ შეიძლება რომ დამჯდარი არ იყო და ესეთი რა გამობრძმედილი მოთამაშე არ იყო, როდესაც წამის მიასედი გაქვს ბურთთან შეხება. ამიტომ ისინი ხას უსვამენ მაგას, რომ გამოცდილებას აკვირდებიან და მე იხდიან ამხელაფურებს, თორე დანარჩენი ახლა არის რა პატარა თანხებზე ჩვენი ლეგიონერი ახლა მის გასულია მაგალითად, არა მაგ თანხა, მაგრამ მათთვის ეს გამოცდილება, რა თქმა უნდა, ბევრი თამაში და რა ვიცი დაგვიბრუნებიან და იქნება ნორმალურად. ალბათ იგივე ამ ქვეყნებში საკმაოდ პოპულარულია საკლუბო პირველობაც. რა თქმა უნდა, ახლა და ძალიან განვითარებულიც. ძალიან ახლა ევროპის საკლუბო ჩემპიონატი არის, ნუ სოფლიო ეს რა ქვია, ჩემპიონატის მსგავსი დაახლოებით. მაგალითად მე თქვენ მინდა გითხრათ ვიქტორია რავა, როდესაც გახდა ჩემპიონთა თასის მფლობელი, ის დასახელდა ორჯერ დასახელდა საუკეთესო ესა სპორტსმენი, საუკეთესო ფრენბურთელად რა, ყველაზე ესეთი და ეს აღიარება ახლა ვიქტორია რავას არ უთამაშია მაგალითად ნაკრებში და ის როგორც ნაკრებში იქიდან არ იყო აღიარებული, მაგრამ ეს არის მსოფლიოს ნომერი პირველი მოთამაშის წოდების ტოლფასი. იმიტომ რომ ვინც არის მსოფლიოში აი ესეთი ღირებული სპორტსმენი, ყველა ცდილობს რომ ითამაშოს ევროპის ლიგები, ევროპის ჩემპიონატები. ადრე მაგალითად, ნუ იტალიამ რო დაიწყო ეს, ნუ რუსეთი რა თქმა უნდა, რუსეთში დიდი გადახდა, თურქეთში დიდი გადახდა, აზერბაიჯანში დიდი გადახდა, ქალებში ისა რა ქვია, პოლონეთმა დაიწყო თავიანთი მოთამაშეები თითქმის აიყვანეს უკან. იშვიათია რომ პოლონელი მაგალითად სხვაგან თამაშობდეს. თუ თამაშობს ის ახალგაზრდამედი სადაც. ნუ ესეთი გადა გერმანიაში გადაიწყეს თანხების დიდი გერმანიას საერთოდ არ უნდა ფრენბურთის დანახვა, უკვე ლიგა ძალიან განვითარებული აქვს, ფრიდრიხსჰაფენი მაგალითად ერთ-ერთი გრანდი არის ჩემპიონთა ლიგაზე მამაკაცთა შორის და არის ისეთი გუნდები ისეთი ყველა ქვეყანამ და თითქმის დაიწყო ჩეხეთმა დაიწყო ძალიან სერიოზულად თამაში, ბელგიამ დაიწყო სერიოზულად თამაში და ნუ არ ვიცი ეს არის ფრენბურთის პოპულარობა ძალიან პოპულარული გახდა აი მასობრიობის თვალსაზრისით მაგალითად ნუ ახლა ვერ შევედრებით ჩვენ ახლა ფეხბურთი გადავდოთ გვერდზე რა ვერ შევედრებით მასობრიობის თვალსაზრისით და ძლეოსნობას ვერ შევედრებით რა იმიტომ რომ ეს ბევრი სახეობა ბევრი და ვერ შევეხებით და დანარჩენში კონკურენციას უწევს აი ყველა სპორტის სახეობას რა ერთ-ერთი ყველაზე მასიური სპორტი არის ფრენბურთში თუ არ ჩავთვლით რომ ყველა ქვეყანას აქვს სპორტული ფედერაცია ფეხბურთზე მეტი სპორტული ფედერაცია აქვს ფრენბურთს რა ორი ოლიმპიური სახეობა აქვს და რავი ფესტივალები იმართება და ძალიან სწორი მენეჯმენტი აქვს საერთოდ ევროპაში რა და ჩვენთან საერთოდ სპორტს ჭირდება ჯერ მარტო ფრენბურთს კი არა სპორტს ჭირდება საერთოდ ისა რომ სპორტში იყოს ჩართული ყველა მოზარდი აი ჩემი მაგალითად ისე ყველა მოზარდი იყო ჩართული სპორტში, მაგალითად, იმიტომ რომ ეს მათ გამოადგება სიცოცხლის ბოლომდე. იმიტომ რომ ჯანმრთელობა, რომელიც არის ჩადებული თავიდან კოდივით მიყვება მთელი წლის, მთელი სიცოცხლის მანძილზე და ამიტომ ჯანმრთელი სხეული, მაგალითად, როდესაც მშობლები დადიან, მე მაგალითად იმას ვამბობ, რომ მშობლები ვარჯიშობენ 40 და 45 წლის და ბავშვად აქცევენ, იმიტომ რომ ფორმაში იყვნენ და დედებზე მე უფრო ისე და ბავშვები მაგალითად
12 და 13 წლის ბავშვი არ აქცევენ ყურადღებას იმის რომ მარტო მასწავლებელთან იაროს და კომპიუტერთან იზრდეს, ეს არის ჩემი აზრით დანაშაული. იმიტომ რომ ბავშვის ჯანმრთელობა და ბავშვის ჯანმრთელობის კოდი იზრდება მის მოზარდ ასაკში. ასე რომ დააკავდე და თუ გამოვათ ამ ბავშვებს გდილი სპორტსმენობა გამოვათ, რომ ჯანმრთელობა ხომ მაინც შერჩებოდა რა. ირაკლი, როდესაც ფრენბურთზე ვსაუბრობთ, აზერბაიჯანის გარდა პოსტსაბჭოურ სივრცეში სად არის თქვა ესეთი პოპულარული? ნუ რუსეთი რა თქმა უნდა, რუსეთი აი ყველა ქვეყანა მაგალითად მე მინდა გითხრათ სოფლიოს საუკეთესო წყვილი არის ლატვიელები იმაში მამაკაცებში. ნუ სამოილოვით და სიცვლის რა იმას წვილს. ასე სოფლიოს საუკეთესო წვილია პირველ ნომერზე თუ მეორე ნომერზეა ეხლა რა. ეს ლატვიის წვილი. ასე მინდა გითხრათ რომ უკრაინაში შეიცვალა ფედერაციას უცხოანარი იყო მიდგომა, მოვიდა პროფესიონალი, ფრენბურთთა ჯგუფი მოვიდა და უკრაინამ 2 წელიწადში ის გააკეთა რომ ევროლიგა მოიგო როგორც მამაკაცებში ისე ქალებს. ნუ ევროლიგა არის მეორე ხარ მსოფლიო ლიგის მერე ისა ნუ გრანდები არ იღებენ მონაწილეობას, მაგრამ ევროლიგა მოიგო იმან უკრაინის ორივე ქალთა და კაცთა ნაკრებმა. ეხლა ბელორუსია აღნიშნული არის როგორც ყველაზე პერსპექტიული ესა რა ქვია ახალგაზრდული გუნდები, რომელიც შემდგომში მსოფლიო ჩემპიონატის ფინალისტია და რა ვიცი, აი ყველა ქვეყნები აბსოლუტურად რაც არის ახლა ჩვენ აღმოსავლეთ ევროპის ზონალური ასოციაციის წევრები ვართ 10 ქვეყანა რა. ნუ იქ პოლონეთი არ არის ერთ-ერთი პოსტსაბჭოური, თორე სამი პრიბალტიკა შედის, აქ ბელორუსია, უკრაინა, რუსეთი და სამი ამიერკავკასიის ქვეყანა. აი ყველა ქვეყნები ეხლა ხარ დავამთავრეთ ჩვენ, მაგიც მინდა აღვნიშნო, ჩვენი გოგონების გამოსვლა 2000 წელს დაბადებული გოგონები შეჯიბრებულები, სადაც 6 ქვეყანა მიიღო, სამი პრიბალტიკო, რუსეთი ვერ ჩამოვიდა, იმიტომ რომ მათ რაღაც დაებართათ, ნუ ვირუსი შეეყარა გუნდს და თვითონაც არ წამოვიდა, იმიტომ ნახევარი გუნდი არ იყო და ესა უკრაინა იყო ჩამოსული, აზერბაიჯანი არის სომხეთით და ჩვენ ვიყავით მონაწილე ესა გუნდები. უკრაინა არის ეს ასაკი ყავს ძალიან ძლიერი. უკრაინასთან წავაგეთ, მაგრამ ლატვიასთან დასადანაწავრეთ, რომ დანარჩენ 3 თამაშს ჩვენ მოვიგოთ და ჩვენ ვერ გავიდეთ მესამე ადგილზე, 3 თამაშის მოგებით და 2 თამაშის მოგებით ქულათა სხვაობა რა, იმიტომ რომ 3-2 ქონდა ჩვენ მოგებული, 2 თამაშის მოგებით გავიდა ლიტვის გუნდი, რომელსაც ჩვენ მოვუგეთ ბოლო დღეს რა. ასე რომ პატარა ბავშვებში წარმატება გვაქვს ჩვენი მხრივ, რომ მოგებული თამაშები არის. ირაკლი, ინტერესი თუ არის მოზარდებში და აი ყველაზე პატარა ჯგუფი რა ასაკიდან იწყება ჩვენს? ნუ როგორ არის ახლა ჩვენს ქვეყანაში ახლა საერთოდ ფრენბურთის თამაშს ახლა მე ვამბობ როგორც სპორტსმენი აყვარებენ საერთოდ დაახლოებით 6 წლიდან იწყება, იმიტომ რომ არის სპეციალური გასართობი თამაშებია, მათ უფრო მსუბუქი ბურთები აქვთ. ნუ ეს მოძრაობები და და შეყვარება ხდება ფრენბურთის, რომ დაბალია სახალისო თამაშებია და ესე თორე ისე დაახლოებით 9-10 წლიდან უკვე შეიძლება რომ ჩავრთოთ ბავშვები, რომ ეს მოძრაობები ცოტა ჩვეულებრივ ბურთთან დახვეწილი იყოს. ასე რომ 10-11 წლის მაგალითად არ არის პრობლემა, ნუ 12 წელსაც ყოფილა მაგალითად რომ მოსულან ჩვენთან და ნუ პერსპექტიული ყოფილა და შემდეგ ნაკრებში უთამაშიათ რა. სამოყვარულო ფრენბურთი ბატონო ირაკლი. სამოყვარულო ფრენბურთი ახლა რო ავიღოთ, ნუ როგორ არის საქართველოში იმდანაც არა, ახლა მე ძალიან აი თეთრი შური თუ ყურებ მაგალითად, როდესაც იკრიბება ფესტივალებზე, გინდა ავსტრიაში იყოს, გინდა ისლანდიაში იყოს და 100,000-ობით ადამიანი რო იკრიბება და რო თამაშობს. როგორ შეიძლება მაგალითად რუსეთში მაგალითად თოვლში თამაშობენ და მე თოვლის ფრენბურთს უნდა ვთქვა, მე თოვლში თამაშობენ და აი მოყვარულები გადიან და აი პარკებში და რა ვიცი თამაშობენ და ესეთი რაღაცა კულტურა ჩვენთან. აი მე ძალიან მიხარია მაგალითად რომ მივდივარ მაგალითად და გზაზე რო უყურებ სკოლებთან, გაჭიმულია ბადე და ასაკოვანი იქნება თუ პატარა იქნება რომ თამაშობენ ფრენბურთს. აი ესეთი რაღაცა კულტურა ჩვენთან სამოყვარულო თითქმის არ აგვაქვს რა. თუ ვარჯიშობთ ვეტერანები ხანდახან თუ მივალთ და წავივარჯიშობთ, თორე ისე ძალიან ცუდად არის მაგხრივ საქმეში. თუმცა იყო თქვათ წლების წინ დღეს ჩვენი რადიოს ხმის რეჟისორი ბატონი ზურაბ კანდელაკი მესაუბრებოდა, როდესაც შეიტყო რომ თქვენ
ვანიყავით. თუმცა ჩემს ბავშვობაში ფაქტურად ყველანი თამაშობდით ფრენბურთსო და იქნებ მიაწვდინოთ ჩვენი ხმაც რომ აი ეს ეტაპები დადგეს პარკებში გაიჭიმოს ისევ ეს ბადეები და იქნებ ეს კულტურა ჩამოყალიბდეს. ჩვენ მქონდა ცნობა ელენეთ გინდა თქვენ რომ მოაწყვეთ მაგალითად მაშინ ის რომ მოაწყვეთ წირმალე დღესასწაული სპორტის დღესასწაული ჩვენ მქონდა მაგის რამ ცნობები მაგალითად იმის ცნობას და აზრს მქონდა და იდეაც რომ მაგალითად სადმე ქალაქის ცენტრში მოხდარიყო საპლიაჟოები პოპულარობა ნუ არის რა არის კი მაგრამ ეს აიმდენად ცოტა არის მაგალითად ჩვენ კი გავაკეთებთ ამის მიდგომას აი სახელმწიფოებრივ მიდგომას მე რაში ვატარებ და რატო ვამბობ იმიტომ რომ მოთხოვნა უნდა იყოს რეგიონებში აა თბილისს ასე თუ ისე თბილისის ყველა რაიონში გვაქვს ჩვენ მაგალითად სპორტული ჯგუფები არაერთი ბევრ რაიონში რამოდენიმე და ისე და მაინც თბილისი მოძრაობს და აი რეგიონები მინდა იმიტომ რეგიონებიდან მოდიან ძალიან კარგი კადრი მოდის რა რეგიონებიდან ამიტომ რეგიონები აი რაიონები აი მუნიციპალიტეტები აი ესენი უნდა ჩავთოთ ჩვენ ისე რომ შემდეგ ჩვენ უნდა ჩავერთოთ რომ ეს პერსპექტიული თუ არის ვინმე რომ სელექცია მოხდეს მე და ეს მასიურობა რა თქმა უნდა ერთის მხრივ მაგრამ ფედერაცია მაგაში რა თქმა უნდა შეუწყობს მაგრამ მეორეს მხრივ ის არის რომ ჩვენ სელექციას გავაკეთებთ რომ რაც უფრო მეტი ხალხი იქნება ჩართული რა თქმა უნდა ვაკეთებთ მაგრამ ეს არ არის ის რომ ეს კლient ყოფილი იყოს ჩვენ ჩატარებული მუშაობის იმიტომ რომ არის კიდევ ის რომ ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტის გაკეთება რა თოვლის ფრენბურთს ებრძანეთ კი თოვლის ფრენბურთი არის ძალიან პერსპექტიული სახეობა ეხლა მე შევედი წინადადებით მე როგორც მოგეხსენებათ ვიცე-პრეზიდენტი ვარ აღმოსავლეთ ევროპის ზონალური ასოციაციის და შევედი წინადადებით რომ ამ ზონალური აღმოსავლეთ ევროპის ჩემპიონატი ჩაგვეტარებინა მაგრამ შემდეგ წარმოიშვა ესეთი იდეა რომ აღმოსავლეთ ევროპაში ყოფილიყო ერთი ქვეყანა მაგალითად და ჩვენ იმ წუთში გავაკეთეთ განაცხადი რომ ევროპის ჩემპიონატის ტური ჩატარებულიყო ეს ტარდება პირველად ესე იგი ამ სპორტი თითქმის ისევე ისეა როგორც საპლიაჟო ფრენბურთი 2-2-ზეა ძალიან სამე ვესწრებოდი მაგალითად რა ორი შეჯიბრზე ვესწრებოდი მაინტერესებდა თუ რა ხდებოდა როგორც ძალიან საინტერესო სპორტია და ამას აქვს პერსპექტივა რომ ფრენბურთში მესამე სახეობა გახდეს ოლიმპიური სახეობა და რატომ მოგახსენებთ იმიტომ რომ სათამაშო სახეობა არის მარტო ჰოკეი როგორც მოგეხსენებათ ეხლა ჰოკეისზე გასწრაფდა ნუ საინტერესოა ჰოკეი მე მაქვს მაგალითად ბედნიერება მქონდა რომ დავსწრებოდი იქ კარგი საყურებელია ტელევიზორში იმდენად საყურებადი არის ამიტომ რომ ხალხის ყურებადობა რომ იმასე და სათამაშო სახეობა დაიწყეს ახლა ამის მაგალითად ევროპის ჩემპიონატი ტარდება ტურები დაიწყო ეხლა უნივერსიადაზე შედის უკვე ესა რა ქვია თოვლის ფრენბურთი და უკვე რაღა დარჩა მსოფლიო ჩემპიონატი იქნება და ერთადერთი ოლიმპიადა რომელიც აღიარება იქნება როგორც სათამაშო სახეობა სამთრის სახეობებში იყოს ესეა და ეს მიცემს აი ჩვენ სპორტსმენებს მაგალითად ჩვენ გვაქვს პროექტი ახლა რომელიც უნდა დავიწყოთ ქვიშის ფრენბურთი და უკვე უნდა დაიწყოს მოთამაშე მასიარული აქეთ ეს ქვიშის ფრენბურთის გაგრძელება იქნება ფაქტიურად იმიტომ რომ იგი თითქმის იგივე მოძრაობებია იგივე მოედანია იგივე წესებია უბრალოდ ერთ-ერთი ფეხი გიცდის სხვანაირად და მახრივ ირაკლი რა სიტყვით რეგიონებში შეინიშნება მატება თუ ისევ ტრადიციულად სამტრედია და ის რეგიონები ლიდერობენ სადაც იყო ფრენბურთი ყოველთვის არა მატება არის ესე იგი ჩემ პრეზიდენტობის პერიოდში მაგალითად მარტო ჯიხაიშტუ იყო ეს დაგვემატა შემდეგ მე ჩავდიოდი ხშირად ყვარელი დაგვემატა და ესა უკვე წავიდა ძალიან ბევრ რაიონში დედოფლის იქ მარნეული ერთვება ახლა ნუ ბონის ტრადიციულად იყო ქვემო ქართლი ესა რა ქვია გორს უნდა დაინტერესებული გორი დაემატა ნუ არის რა კიდევ ის რეგიონები ახლა უბრალოდ გურია რა თქმა უნდა გურია თავისას ამბობს იქეთ ნუ არის რა ის რეგიონები საჩხერე მაგალითად უკვე ნორმალურად არის იმიტომ რომ სულ იღებს მონაწილეობას ბავშვთა ფრენბურთში როგორც გოგონებში ისე ბიჭებში და სამტრედია ნუ ჯიხაიში კი მაგრამ სამტრედია კიდე ცალკეა არის ის რომ მატება არის დედოფლის წყარო მაგალითად აქეთ კიდე არ მახსენდება რა ახალქალაქი არ მახსენდება კიდევ ის რეგიონები რომლებიც იღებენ თეთრი წყარო
რომელიც იღებს მონაწილეობას, ბავშვებში იღებენ მონაწილეობას და პირველ ლიგაში, რომელიც ჩვენ გვაქვს პირველ ლიგაში იღებენ მონაწილეობას. აი, მოდით ევროპის ზონალური ასოციაციის ჩემპიონატის შესახებ ვთქვათ, რომელიც ჩვენთან ჩატარდა, თავად მონაწილეები რამდენად კმაყოფილები იყვნენ და აი ეს მომავალი ვთქვათ დიდი შეჯიბრისთვის იყო ალბათ ერთი სერიოზული გენერალური რეპეტიციაც. რა თქმა უნდა, საერთოდ ამის იდეა ზონალური ასოციაციის ჩემპიონატის ჩატარების არის ეს გენერალური რეპეტიცია იმისა, რომ ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი იწყება ახლა იანვარში. და მიტომ ვიღებთ ჩვენ მონაწილეობას საერთოდ იმ ასაკებში, რომელშიც ტარდება ევროპის ჩემპიონატი, ის ასაკი არის ეს ევროპის ზონალური ასოციაციის ჩემპიონატი. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ გოგონებს აღადგენთ, იმიტომ რომ ეს თამაშები აი 1-2 ზრდის მოთამაშეებს, იმიტომ რომ ერთი არის ტელევიზორში და ჩვენ ძალიან რთულად აგვაქვს მაგხრივ საქმე, იმიტომ რომ არ აგვაქვს რა ახლა აზერბაიჯანთან და ინფრასთან სომხეთთან თამაში ჩვენ რეგიონში ჩვენთვის იმდენად ის არ არის. ერთადერთი თურქეთში ხანდახან ძალიან ნაკრებს, იმიტომ რომ იქაც სხვანაირი სტრუქტურა ჩემპიონატებს თამაშობენ ახალგაზრდა მოთამაშეები თავიანთი გუნდებით და ამიტომ მათთან ჩასვლა ამხანაგური თამაშების გამართვა რთულია. თორე დანარჩენი ახლა რეგიონში აი ეს თამაშები ჩვენ გვაძლევს რას ვაკეთებთ. აი იმის პირდაპირ ხედავთ თუ რა შეცდომებია, რა არის გასაკეთებელი და რა უნდა გავაკეთოთ შემდგომში რა, იმიტომ რომ ეს არის ფრენბურთში საერთოდ თუ ეტაპებად არ გავიართ რაღაც ეტაპს რო გავივლით, შემდეგ უკვე რაღაც ეტაპზეა გადასასვლელი და ამას უყურებთ რომ იმ ეტაპზე ვარ ჩვენ თუ არა რომ გადავიდეთ შემდგომ ეტაპზე და ამიტომ აი ეს ამას ნათლად გვანახებს ესეთი ტურნირები. ეს არის სერიოზული ტურნირი ევზა, იმიტომ რომ ახლა არ იყო ჩამოსული რუსეთის ნაკრები და ესა რა ქვია პოლონეთის ნაკრები, თორე ევზა არის საერთოდ არის 24 ასოციაცია ზონალური ამ მსოფლიოში და ახლა მსოფლიო ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი ხო როდესაც ყავს იმას რა ქვია ნომერ პირველი ზონალური ასოციაცია საერთოდ რა თითქმის იმაში რა ქვია საბლაჟო ფრენბურთში ნომერ პირველი ლატვიელები არიან და რუსები არიან კიდე ძალიან ბევრი, რომლებიც მთავარბადეში არიან. ლატვიელებიც არიან კიდე მთავარბადეში 24 საუკეთესო, ასე რომ ძლიერი ასოციაცია და ამ ძლიერებში თამაში ჩვენ გვადგება კი არა, ეგ არის რაც უნდა იყოს საერთოდ სპორტში, რაც შეიძლება მეტი თამაში. აი საკმაოდ რთული ეტაპებია გასავლელი, მე მხოლოდ ვთქვათ სალიცენზიო სარგულის ხმობ, რომ ჩვენი ნაკრები მოხვდეს ოლიმპიურ თამაშებს. ოლიმპიური თამაშები არის ერთადერთი, ახლა ჩვენი მთავარი მიზანი არის უკვე რომ ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე გავიდეთ ჩვენ, ეს გოგონებში მაქვს და ბიჭებში ახალგაზრდა გუნდით უნდა გავიდეთ და ამას შემდგომი განვითარება აქვს, მაგრამ გოგონებით უკვე ჩვენ პრეტენზიას ვაცხადებთ რომ ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე მოვხვდეთ. შემდეგ არის მსოფლიო ჩემპიონატის, მაგრამ რაც დღეს არის დღევანდელი რეგულაციები ძალიან რთული არის რომ მოხვდე ოლიმპიადაზე რა. იმიტომ რომ იქ ახლა 16 გუნდში შესვლა აი თითქმის წარმოუდგენელია დღევანდელ დღეს. ჩვენი გოგონები რო გაიზრდებიან შემდეგ შეიძლება იყოს მაგის რაღაც თეორიული შანსი, მაგრამ დღესდღეობით მაგალითად თეორიული შანსს ვერ ვხედავ მე. მაგრამ თუ გაიზრდება მაგალითად მონაწილეების რაოდენობა, მე როგორც მოხდა მაგალითად კალათბურთში მოხდა 24 გუნდი, ეს 24 გუნდი, მაშინ შეიძლება ჩვენ მაგაზე ვიფიქროთ რა. თორე დღესდღეობით კონტინენტიდან 2 გუნდი რო გადის, იქ თითქმის წარმოუდგენელია. უნდა იყოს ევროპის ჩემპიონი, უნდა იყოს რომელიც პირდაპირ გადის და შემდეგ იმის თამაშებში ერთი გუნდს უშვებენ კიდე ახლა. ასე რომ ძალიან რთულია მოხვედრა რა. მსოფლიო ჩემპიონი გადის პირველად, ევროპის ჩემპიონი გადის და შეიძლება სამი გუნდით იყოს ერთი კონტინენტის წარმოდგენილი. ახლა რთულია მაგხრივ რა. მოდით საქართველოს ჩემპიონატის უმაღლესი ლიგის შესახებაც ვთქვათ, ეს შეხვედრები 6 დეკემბრიდან დაიწყება და ვაჟა კაჭარავას სახელობის ოლიმპიური მზადების ცენტრში გაიმართება. კი ბატონო, ესე იგი 6 რიცხვიდან იწყება უკვე უმაღლესი ლიგის თამაშები, ეს არის ქალთა შორის, ხოლო 13 რიცხვიდან იწყება უკვე მამაკაცთა შორის. ეხლა მე მოგახსენებთ, რომ ისევ ძველი სისტემით იქნება, ეს იქნება ტურებით, ჩატარდება 3 ტური, ეხლა იქნება
დეკემბერში, თებერვალში, მარტში და აპრილში უკვე იქნება პლეი-ოფის სისტემით გამოვლენა საქართველოს ჩემპიონატს. ჩვენი რა თქმა უნდა დიდი სურვილია რომ იყოს მიმოსვლითი თამაშები, მაგრამ მაგას ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ბევრ ბაზარ აქვს, ფინანსურად არ აწყობთ გუნდებს, რომ წასვლა-მოსვლა ქონდეთ, იმიტომ რომ არის ფინანსური პრობლემა, რავი, ვერ შევედი ჩვენ იმ პროგრამაში, რასაც დახმარების პროგრამა ქვია, თორე რა ვიცი, ფრენბურთზე მეტი დასახმარებელი, მე მგონი არც ერთი სპორტი არაა, თუ დახმარება პირდაპირ გავიგებთ მაგას. იმიტომ რომ ყველაზე მზარდი თუ არის მაგალითად დღესდღეობით 3000 სპორტსმენი, ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ 30000-ნი. რა ვიცი, მასობრივობაში ამაზე მეტი მზარდი, როდესაც ამოვსებულია მაგალითად სხვა სპორტის სახეობების რაოდენობა, მაგალითად შეიძლება გაიზარდოს 500 და 1000, ჩემი შეიძლება გაიზარდოს 30000-ით. აი ესეთი რაღაცა პერსპექტივა აქვს დაფინანსების შემთხვევაში და რა ვიცი, ჯერჯერობით ვერა ვართ კარგად მაგხრივ, რომ დაფინანსება იყოს, რომ ასაკი გაიზარდოს პრემიაში, რომ ბავშვების დაინტერესება, თორე სანამ არ მივიდა ფინანსები, ასეთ პოპულარული არ იყო მაგალითად ბევრი სპორტის სახეობა, არ მინდა ეხლა სხვა სპორტის სახეობებზე რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, ირაკლი, ძვირადღირებული, ვთქვათ, პროექტია, ფრენბურთის განვითარება ქვეყნად? არ არის, ახლა მაგალითად ჩვენ მქონდა წარდგენილი, რომ მთლიანად მთელი ისა დაახლოებით 1 წლის მანძილზე ყოფილიყო დაახლოებით 2.300.000 იყო ეს, რაც იყო წარდგენილი. 2.300.000 ახლა მე არ მინდა რომ თქვა სხვა სპორტის სახეობებს რამდენი აქვს მაგალითად ამ დახმარებით ჩვენ წარვადგენთ ის მინიმალური რაც დღეს წარადგება და არ ვითხოვთ ჩვენ იმას რა ვიცი არ არის ჯერჯერობით საშუალება და გვირდებიან გაისად იქნება. სმენელი გველოდება ბატონო ირაკლი, მოდით მოусმინოთ, გისმენთ, მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო. თუ შეიძლება ესა მე ინტერესით ვადევნები თვალყურს ჩვენ ყავდა ისე წინვალე ფრენბურთელი როგორც იყო კაჭარა ოლიმპიური ჩემპიონი გივი ახვლედიანი წლების განმავლობაში რომელიც საბჭოთა კავშირის ნაკრების უფროსი მწვრთნელი იყო ყავდა რავა იყო კიდევ აი ხაგერს თქვენ ლაპარაკობთ რა ხაგერი ესეთი მოწინავე იყო რომ სულგარის სამეუში შედიოდა ხოლმე ორი ადგილზეც კი ხოდა აი იქიდან გოლეთიანი იყო რაღაცა ძალიან შესაძლებელი მონაცემის კოდე ფრენბურთელი აი ახლა რა მდგომარეობაშია მეზობელი რაიონია ჩვენ და მაინტერესებს ჩაგერი და ლენტეხი რომლებიც პოპულარულია ძალიან იქ ფრენბურთს მადლობა დიდი მადლობა ძალიან ბატონო ირაკლი კი ბატონო გოლეთიანი ნამდვილად იყო ერთ-ერთი პერსპექტიული და ძალიან ცუდი რომ მან ანდრეულ ასაკში დაანება ლეგენდები და ის მაგ ადამიანზე და ის ვერ გამოავლინა რაც უნდა გამოავლინა და რის შესაძლებლობებიც მას ჰქონდა თამაზ გოლეთიანზეა საუბარი ნუ ვაჟა კაჭარავაზე და გივი ახვლედიანზე როდესაც არის საუბარი გივი ახვლედიანი არის საუკუნის სამწვრთნელს შორის მე-20 საუკუნის სამწვრთნელს საუკეთესო შორის დასახელებული ნუ ამაზე უკვე მეტყველებს რაც არის ადამიანი ხო რაც შეეხება საგერის გუნდი სულ არის სამჭედლო საქართველოს ნაკრების ერთ მომარაგებელი მოთამაშეებით მამაკაცებს შორის ეხლა საგერის გუნდი მაგალითად შარშან გავიდა თუ არ ვცდები მე 4-ში ვერ მოხვდა მე 5 ადგილზე გავიდა მაგრამ ეს არ ნიშნავს იმიტომ რომ გადახალისებულია საგერის გუნდი და რა ვიცი წერს ფიქრობ რომ 4-ში შევა და საპრიზო ადგილსაც მოიპოვებს იმიტომ რომ უყურებ საგერის გუნდს კარგი შემოდგენობა აქვს დღესდღეობით მოთამაშეები საგერში ძალიან პოპულარულია და ძალიან მიხარია მე კიდევ ერთი ფაქტი რომ საგერს ექნება როგორც იქნა დარბაზი სადაც ეს ფრენბურთელები იქ ძალიან პოპულარულია ფრენბურთი და ფრენბურთი იქნება და მათ შეექმნებათ ის პირობები რომ უფრო უკეთესად ივარჯიშონ და წარმოაჩინონ თავიანთი თავი დღეს ისევ საქართველოს ჩემპიონატზე ვთქვათ არის თქვათ გამოკვეთილი ფავორიტიც და აუთსაიდერიც ვერ გეტყვით იმიტომ რომ ძალიან გაძლიერდა და მაგალითად ისევ ჯიქო ახსენეთ უკვე მე რამდენი წელიწადია თბილისია ჩემპიონატის ჩემპიონატს აპირებს მაგალითად ჯიქოც ანუ თბილისის ვაჟა კაჭარავას ოლიმპიური მზადების ცენტრი რა თქმა უნდა მაგისტრისას ემზადება ბათუმს ღავს კარგი კლუბი ანუ ახლა ბოლნისი ქუთაისი შემოვიდა არ ვიცით ახლა ოთხეული როგორ ჩამოყალიბდა მაგრამ აშკარა ფავორიტი მაინც თბილისი და ჯიქო უნდა იყოს ჩემი საზრით ნუ რა ვიცი ახლა ბათუმს და წარმოადგენილი იქნება პირველი ტური გვაჩვენებს ხოლმე მამაკაცებში ეს თითქმის გამორიცხულია რომ ვთქვათ მაგალითად წერს ჩემპიონი იმიტომ რომ შაშა მაგალითად ქუთაისი გახდა ჩემპიონი რომელიც ვერც წარმოვიდგენდით რომ იქნებოდა ჩემპიონი
ნუ ირაკლი, როდესაც ჩვენ საუბრობთ იგივე თურქეთში სპორტის ამსახეობის განვითარებაზე, ვინც თქვენ გიცნობთ და იცის თქვენი მოღვაწარი დამეთანხმება, რომ რაღაც ეტაპზე თქვენ ძალიან დიდი წვლილი მიგიწვით იქ საკლუბო პირველობის, ვთქვათ, ესეთი პოპულარიზაციისთვის. დღეს ჩვენი კლუბები რამდენად შეძლებენ, რომ აი საკლუბო პირველობებზე ჩაებან საუბარი ევროპის, ვთქვათ, აი ამ სისტემაში, რომ რაღაც ეტაპზე მოვიდეს თუნდაც საკლუბო გამარჯვება. ნუ იყო ესეთი ფაქტი, მაგალითად ჩვენ გვინდოდა რომ გავუკეთებია ერთი ძლიერი კლუბი, რომელიც შემდეგ ჩაერთვებოდა, მაგალითად არ არის აუცილებელი ჩემპიონთა ლიგის ტურნირში მონაწილეობას მიღება, ნუ ჩელენჯია იქა, რომელიც ცოტა დაბალია, იმიტომ რომ დაგვეწყო, მაგრამ დღესდღეობით რო უყურებთ, აი ჩვენი კლუბების მდგომარეობა შეიძლება გავხსნათ ერთ ეტაპს საკვალიფიკაციო ეტაპს, მაგრამ შემდგომში უკვე ცოტა გაუჭირდებათ რა. ახლა რაშია საქმე? ნუ აქ არის ფინანსებთან კიდე საკლუბო კლუბების განვითარება, აი როგორ თქვი, ახლა მაგალითად როგორ არ თქვა და აზერბაიჯანში მაგალითად 2 მილიონ მანათს აძლევდნენ ამ კლუბებს, ისინი რა ქვია, ფედერაცია, სახელმწიფო აძლევდა, რომ დანარჩენი რაც იყო, იმაზე ზედმეტია საუბარი, რომ სპონსორები რაც აძლევდნენ და ეს სპონსორები იყო მიჩენილი. ახლა როგორ უნდა ვეთამაშოთ ჩვენ მაგალითად, ნუ ევროპის ლიგის მეორე ხარისხოვანი ლიგის გამარჯვებულია მაგალითად აზერბაიჯანის გუნდი 1-2 და 2 ნათამაშები აქვს ჩემპიონთა ლიგის 4-ში. ნუ ეს არის და მათ გუნდებში მაგალითად მათმა დაუშვეს ასეთი არ ვიცი ახლა ახალგაზრდებში ჩვენ მოგებთ რა აზერბაიჯანის ნაკრებს, მაგრამ მათ დაუშვეს ის რომ 6-დან 6 მოთამაშე იყო უცხოელი. მაგალითად ჩვენ თუ დაუშვათ ეს ფინანსებთანაა ეს დაკავშირებული რომ თუ კლუბი ძლიერი იქნება, დაინტერესება იქნება, სპონსორის იქნება, სახელმწიფო ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს რომ შემოვიყვანოთ, ჩვენ გვყავს ისეთი მოთამაშეები რომ კლუბის განვითარებული იყოს და რომ ვითამაშოთ რომ მარტო ერთი თამაში არ მოვიგოთ და შემდგომ ვიფიქროთ რაღაცაზე, მაგრამ ამისათვის აუცილებელია რომ ფინანსები გაჩნდეს გუნდში, თორე ახლა რაც ადგილობრივი მათ არ შეიძლება რომ ვიმსჯელოთ პროფესიულ სპორტზე, როდესაც არ არის ფინანსები. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ურთიერთგადაჯაჭვულია ერთმანეთზე. არ შეიძლება მაგალითად ადამიანი იყოს დაცვაში ღამე და დილას ხაჭაპურის ჭამის მოგივიდეს ვარჯიშზე, იმას რა უნდა მოთხოვო. ეს როდესაც ის მაგალითად არის მუშაობს დაცვაში და მისი ერთადერთი ამოცანა იქნება რომ ვარჯიშზე და დილას სხვანაირად ივარჯიშო და თვითონაც მივიდეს დამატებით ივარჯიშო და მაშინ მოთხოვ და შეროდესაც გადავუხდით და ახლა ვერც თხოვ მწვრთნელი და აი არის აი ესეთი ჭიდილი რა ვარსებობთ ახალგაზრდებს ვარიმთარებთ ეს განვითარების პროგრამა იქნება მე ეს ახალგაზრდები რო ასწავლეთ მე მიდიან და სხვა გაიწყებენ მუშაობას იმიტომ რომ პერსპექტივას ვერ ნახულობენ რა და ირაკლი ისევ მაინც დადებით ფაქტორებზე რომ თქვათ, კი გაიზარდა ეს გუნდი, რაღაც შედეგიც არის, მაგრამ მწვრთნელთა რაოდენობაც თუ იზრდება? არა, მწვრთნელთა რაოდენობა იზრდება, იმიტომ რომ რაც ასაკი გადის, ახლა ჩვენ ძალიან აი ქონდა ჩავარდნის პერიოდი ქონდა რა, რამოდენიმე წელიწადი არ მინდა ეხლა მე ვილაპარაკო იმ წლებზე, სადაც როდესაც იყო ჩავარდა და არ ყავს და ის კადრი და რაღაც შეჯიბრებაზე მივდიოდით, იმიტომ რომ უნდა მიგვიღო მონაწილეობა და ეხლა ვიღებთ მონაწილეობას რომ მოვიგოთ ჩემპიონატი, ესეთი რაღაცა უკვე ის ფრენბურთელები, რომელიც იზრდებოდნენ, რომელიც არიან, უკვე მათ დაინტერესება არის რომ ისინი გახდნენ მწვრთნელები. და ამას დრო ჭირდება, ფედერაცია თავის მხრივ რა თქმა უნდა ატარებს, სემინარი გვაქვს ორჯერ ჩატარებული, მაგალითად პირველი საფეხური და მეორე საფეხურის მწვრთნელები ყავს, კიდევ ყავდა მაგალითად ინსტრუქტორები ჩამოყვანილი და სულ ვაპირებთ ჩვენ და მასალებს ვაძლევთ და რომ უფრო მეტი რაც შეიძლება ახლა მაგალითად კიდევ ჩვენ ყავდა ჩამოყვანილი დაახლოებით ამ წელს ასე ბერძენი სპეციალისტი, რომელმაც 2 დღის განმავლობაში სკოლის მასწავლებლებისთვის ჩაატარა მაგალითად ესწრებოდა დაახლოებით 60 პედაგოგი ესწრებოდა. ნუ პერიოდულად ფედერაცია ასეთ რაღაცებს აკეთებს, რა თქმა უნდა, მაგრამ საჭიროა დრო, რომ უფრო მეტი სპეციალისტი წამოვიდეს. და მოდი ჩვენ სპარაფრენბურთელებსაც თქვათ, საკმაოდ წარმატებით თამაშობენ, გამოდიან და ნელ-ნელა იკრებენ, თქვათ, ასე ვთქვათ, სახელსაც და პოპულარობასაც. კი, ძალიან სასიამოვნოა იმ ბიჭების გვერდით დგომა, რომლებიც ნამდვილად გმირები არიან, ისინი გახდნენ დორონდოში ჯარის შორის გაიმართა
ჯარისკაცებს შორის გაიმართა ეს ტურნირი და მათ ეს ტურნირი მოიგეს და დაჯილდოვებულიყო ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდეს ამას. შემდეგ ისინი უკვე პროფესიონალები არიან, თითქმის ეს ფრენბურთელები, რომლებიც იღებენ ევროპის ჩემპიონატში მონაწილეობას რა. აქ არის ევროპის ჩემპიონატში მიიღეს მონაწილეობა და ჩვენმა ბიჭებმა ითამაშეს სხვათა შორის ну ახლა იქ ძალიან ძლიერი იყო ბოსნიის გუნდი და სერბეთის გუნდი, მაგრამ ეთამაშეს დანარჩენებს ეთამაშეს ისე რომ ტოლი არ დაუდეს სააგეს, მაგრამ ეს იყო პირველი ნაბიჯი უკვე ასე ვთქვათ პარაფრენბურთის პროფესიონალებში რა, იმიტომ რომ ისინი უკვე დიდი ხანია თამაშობენ და ეს მათი პროფესიაა, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ რომ ისინი დაკავებული იმდენად არ არიან და ეს არის მათი გართობაც და პროფესიაც და რა ვიცი სიყვარული და სიცოცხლის არსიც რა და ამიტომ ფედერაციის რამოდენიმე ორი წვრთნელი არის ამ საქმით დაკავებული და პლუს მაგას რა ვიცი დახმარებები, პატარ-პატარა დახმარებები ფედერაციას რაც შეუძლია ამ გვინებს უკეთებს და რა ვიცი ვიხარია რომ ეს საქმე მიდის წინ. გულშემატკივრის რაოდენობა თუ მატულობს თქვა თამაშიდან თამაშამდე თუ არა? არა, აი ეს არის ძალიან ცუდი ფაქტორი რა. საერთოდ ნუ ქართველი ადამიანი, ქართველი გულშემატკივარი არის ცოტა რთული გულშემატკივარი. როდესაც ვიგებთ, მაშინ მივდივართ რა, მაგრამ როდესაც ჩამოსაყალიბებელი ახლა კი ვაგებიოთ ჩვენ ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპი ტარდება. აი ფინალი როდესაც ჩატარდა და ასეთი გრანდი ევროპის ჩემპიონი ჩამოდის, მეოქმედი საფრანგეთის გუნდი და ნუ ხორვატიის გუნდი გრანდი და ბელორუსია ყველაზე ესეთი ისა. და მაგას ეთამაშება ჩვენი ნაკრები. იყო იქა მაგარი გულანთებული გულშემატკივრები მოსული და რომლებიც მაგალითად საქართველოს ნაკრების თამაშობს ყველა თამაშობს რა თქმა უნდა ახლა ამაზე ზედმეტია საუბარი, მაგრამ აი ეს რაოდენობა მაგალითად არ არის, რომელიც მაგალითად უნდა იყოს, იმიტომ რომ ახლა 500 და 800 კაცი როდესაც ესწრება თამაშს, ნაკრების თამაშს, როდესაც ჩანსი არის, რომ ხორვატიის თამაშთან მაგალითად როდესაც ჩვენ მიგებთ 21-20 მეოთხე სეტს, მაგალითად იქ შეიძლება მაყურებელს თავისი გავლენა ექონიოს, იმიტომ რომ მათი გვერდით დგომით და აი შეძახილებით რაც ქართველ გულშემატკივრებს შეუძლია და ამიტომ რა ვიცი ცოტა ასამაძროებელია ეს თემაც რა, იმიტომ რომ რავი იგივე საერთაშორისო ფედერაციაშიც ამას ძალიან დიდი გულისყურით აკვირდებიან, ვთქვათ, აი ამ პარამეტრებს ვინ მოდის, რა რაოდენობა, რა ასაკი და ასე შემდეგ. ყველაფერს განსაზღვრავენ ისინი. განსაზღვრავენ, იმიტომ რომ ჩატარდა ჩვენთან ევროპის ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატიც ქონდა უმაღლესი შეფასება, ევროპის ჩემპიონატის ამ ჯგუფი რო ჩატარდა, ყველანაირ აბსოლუტურად ყველა ეს კრიტერიუმი დავაყოფილეთ, რაც იყო მოთხოვნა და ყველაფერი იყო, აი არ ვიცი, ჰაი კლასი შეიძლება ვთქვათ. და მადლობის წერილით მოვიდა კიდევ ევროპის ფედერაციიდან, რომ ამ დონეზე ჩავატარეთ. მადლობა როგორც ჩვენ ფედერაციას, ასევე სპორტის სამინისტროს, ოლიმპიურ კომიტეტს, ქალაქის მერიას, რომ მათ შეგვიწყვეს ხელი ესე დონის ამ დონეზე ჩატარება. იმიტომ რომ ეს მიდიოდა 80-მდე ქვეყანა, ახლა მე მაინტერესებდა 100-მდე ქვეყანა პირდაპირ აზერბაიჯანია ჩვენა და 80-მდე ქვეყანა აჩვენა პირდაპირ ეთერი. არ მომხ მე იმას დანარჩენი ჩადანაწერი რამდენმა ქვეყანამ პირდაპირ ეთერში მიდიოდა ეს ქვეყნის რეკლამაა. და ამ დროს როდესაც არის 800 კაცი მაგალითად ჩვენ თამაშზე მოსული, ხო 500 კაცი არა 800 კაცი, აი ეს ცალკე ტრიბუნები რა თქმა უნდა გულს მიკლავდა, იმიტომ რომ ამდენი ნაცვალება მოდით და უყურეთ არ იყო არაფერი გადასახადი ისეთი რა 5 ლარი თუ იყო, აი ისედაც შეუშვებდნენ, ოღონდ ხალხი მოსული რა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი ამ საინტერესო საუბრისთვის. ფრენბურთის ფედერაციის თავკაცი ბატონი ირაკლი ჩაჩუა იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე აქვე ვეტყვი ჩვენს მსმენელს, რომ დღეს მოსკოვში მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპის კენჭისყრა გაიმართა. პირველი არხი ცერემონიას პირდაპირ ეთერში გთავაზობდა. ა ჯგუფში რუსეთი, საუდის არაბეთის, ეგვიპტისა და ურუგვაის, ბ ჯგუფში პორტუგალიის, ესპანეთის, მაროკოსა და ირანის გუნდები მოხვდნენ. საფრანგეთი, ავსტრალია, პერუ, დანია, არგენტინა, ისლანდია, ხორვატია, ნიგერია, ბრაზილია, შვეიცარია, კოსტა-რიკა, სერბეთი, გერმანია, მექსიკა, შვედეთი, სამხრეთ კორეა, ეს 4 ნაკრები F ჯგუფში ითამაშებს, ბელგია, ტუნისის, ინგლისისა და პანამის მეტოქე იქნება და ბოლოს პოლონეთი, სენეგალი, კოლუმბია და იაპონია დაუპირისპირდებიან მსოფლიოს ჩემპიონატის ჯგუფურ ეტაპზე ერთმანეთს. თავად პირველობა 14 ივნისს დაიწყება. თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები დღეს სპორტულ სამყაროში, ამის შესახებ უკვე ჩვენი საღამოს გამოშვებიდან შეიტყობთ, ასე რომ მე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობებით. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.